Формула стоит снобили хтебаром Михаил Саакашвили омбудсменис консилиумис экиме ма моина хулес. Схвада схва пропилис хути экиме Руставис пентенциур дата сабулебаши рамдени медрисин шевида ирковаром официалур самедицио даскуна цхрамет январц гамокуэгондеба. Гайцема пасухи китхвас расир тулиса Михаил Саакашвили жанртолобис мдгомареоба. Амасобаши Саакашвилтан арушчобен альтернативули консилиумис цевропста пирад экимс. Георгий Кужинадзе могуацтвис ахла болу информациас Руставидан из элапарака консилиумис экимс. Георгий Гисмент. Теона Сахалхо дамсуэлис консилиумис руа цевридан хути цеври Михаил Саакашвилтан сапатимро дацесебулебаши рамдениме дгис цин шевида мат шеисавлес коекнис месаме президентис жанртелобис мдгомареоба да айгес гамокле чаутарда Михаил Саакашвилис гамоклевеби да рогорц консилиумис цеври чуентан саубарши ацхадебс даскна 19 январс гамоквеқндеба да соре 19 январс гавигебт ту ра сахис мкурналоба утардебода Михаил Саакашвилис Андроис Ганмалобаши, Ранденат Мдзимедар Тулия, Миси Джартулобис Дгомареоба, Андроис Атвис Рочен, Веса Обрет, Сахал Дамцолис, Консилиумис, Эртерцевс Георгий Григолияс, Масут Ховет, Зогади Шефа Себа, Михаил Саакашвилис, Джартулобис Дгомареоба, Стандак Ашуребита, Рогорц Георгий Григолиям, Ганец Хада, Михаил Саакашвилис, Шчирдеба, Самедицино Дахмареба, Дагарко, Улисахис, Терапия, Битумца, Джерджеробит, Михаил Саакашвилис, Арц Самед Дроули самедицино дахмареба утардеба да арц терапиеби. Неврологиури мдгомареоба чота гаумдобесебулия, маграм ჯერ კიდევ რჩება ის დარღვევი, რომელიც მას აქვს ამ ვერნიკეს ცენტრალურ დაკავშირებით, ოღონდ ამის გამო გაუმჯობესება რაღაც არმედის კაი ტემპით, არმედის იმდროის სტრესი მას მიღებაც რჩება. თვითონაც ეწინააღმდეგე, ნუ ფსიქონევროლოგიურ ფსიქო თერაპიას ხომ არ უტარდება, თვითონაც უაზრი არის იმ ამბობს ამ პირობებში, რომ სამე მიღებაც სტრეს განვსწრე, ეს იქნება არაეფექტურიო. თვითონ ამბობს, რომ Арминдау, я метро варикнеба эффектурию, я метро мудмизи стресси уна моих сна, сразу психотерапия, я его с эффектурой стресси уна моих сна, стресси ма савих снеба, да, а потом титон спецуары и саджиро. Аку кэтэ сад, гэцэ нам встаус, видре гори саван, тупус прошева дару, ты метро болу, то я вши мия кэмэс савиан, диди травма гори саван, тупуси. Ეს ალბათ თქვენ იცით ხო ეს პადრაგებს სოლდაჩიო გადაყვანა და ეს ხენ თავს მეტრება ქონდა 200 რაღაც საათი წარწეს რაღაც ფიზიკურ ძალადობას ქონდა ანუ მე თვითონ უკვება ვერ იკვებება ნორმალურად რაც არის ხა გულთან თავის პრობლემები აქვს და ნევროლოგია რჩება უცვლელი Сахалхо дамцолис консилиуми шеушвес номер 12 пентенциур დაწესებულებაში, თუმცა ამ დრომდე არ ეძლევა ცენტრ ემპათიას ალტერნატიული კონსილიუმის წევრებს რომ შევიდნენ საპატიმრო დაწესებულებაში და მოინახულონ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ჩვენ ვესაუბრეთ მარიამ ჯიშკარიანს, რომელიც აცხადებს, რომ პენტენციური სამსახური და იუსტიციის სამინისტრო განზრა ხაჭიანურებს მათ შეშვებაზე გადაწყვეტილებას, ვინაიდან დასკვნა, რომელიც მათ გამოაქვეყნეს და შეადგენს იყო საკმაოდ კრიტიკული და მძიმე. Სწორედ ამიტომ ახლა იუსტიციის სამინისტროს მიზანი აქვს, რომ არ მოხდეს ცენტრი ემპათიას კონსილიუმის წევრთა შეშვება საპატიმრო დაწესებულებაში, ვინაიდან ამ დროისათვის, ამ დროსაც მიხეილ სააკაშვილს არ უტარდება შესაბამისი სამედიცინო დახმარება და კვლავ კრიტიკული იქნება ის დასკვნა, რომელსაც ცენტრი ემპათია მოამზადებს. Ჭიანურდება ჩვენი შეშვება იმ მოტივით, რომ თვითონაც კარგად იციან, რომ ის დიაგნოზები და ის დასკვნა, რომელიც ცენტრმა ემპათიამ გამოსცა, არის სრული ჭეშმარიტება და ვერცერთი სხვა ექიმი ვერ დაადასტურებს რაიმე სხვა დიაგნოზს იმ შემთხვევაში და ძალიან კარგად იციან, რომ ეს განპირობებულია იმ არაადეკვატური სამედიცინო მომსახურებით, წამებითა და არაადამიანური მოპყრობით, რასაც ადგილი ჰქონდა საქართველოს ციხეთა სისტემაში და ასევე გორის ჰოსპიტალში არაადეკვატური სამედიცინო მომსახურებით და შემდგომში ისე რომ მკურნალობა არ იყო დამთავრებული პაციენტის გადმოყვანით და დღესაც გრძელდება ეს არაადეკვატური დიაგნოსტიკა და მკურნალობა.
Михаил Саакашвили საპატიმრო დაწესებულებაში დღეს მოინახულა Тамар Корძაიამ და ასევე გიორგი მშვენიერაძემ. Тамар Корძაიამ სულ ცოტახნის წინ დატოვა რუსთავის ნომერ 12 პენტენციური დაწესებულება და როგორც მან განაცხადა, ის ვერ შეაფასებს Михаил Саакашвилის ჯანმრთელობის მდგომარეობას, ვინაიდან მას ამის კომპეტენცია არ აქვს, თუმცა ხაზგასმით აღნიშნა, რომ აუცილებელია Михаил Саакашвилთან შევიდნენ ექიმები, მათ შორის Ника Кепшидзе, Михаил Саакашвилის პირადი ექიმი და თვლის საჭიროთ, რომ Михаил Саакашвилს უნდა ჩაუტარდეს სრულყოფილი გამოკვლევები. Რაც შეეხება გიორგი მშვენიერაძეს, ის დაახლოებით 3 საათის განმავლობაში იმყოფებოდა ქვეყნის მესამე პრეზიდენტთან საპატიმრო დაწესებულებაში და როგორც მშვენიერაძე აცხადებს, მერამდენეთ საკმაოდ ბევრჯერ მიმართეს უკვე პენტენციურ სამსახურს და იუსტიციის სამინისტროს, რომ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების შეშვება მოხდეს, თუმცა ამ დროისათვის რატი ბრეგაძე არ თვლის საჭიროდ, რომ Михаил Саакашвилთან შევიდნენ ექიმები. Ეს არ არის სახუმარო თემა, როგორც ექიმები განმარტავენ, შესაძლო გართულებამ შეიძლება ნებისმიერ დროს იჩინოს თავი და დასწრებს ძალიან მძიმე შედეგებით. მიუხედავად ამ საფრთხისა და ამ რისკისა, საჯარისმობის სისტემა მთელი ამ ხნის მანძილზე თავს არიდებს მისთვის მაგნიტორეზონანსული გამოკვლევის გაკეთებას. თავად აღნიშნა გუშინ სასამართლო პროცესი და საზოგადოების ცნობილია, რომ წინა დღით ჰქონდა გონების დაკარგვის ერთი ეპიზოდი. სამწუხაროა, რომ დღემდე რაღაცა ესეთ უმნიშვნელო ადამიანურ საკითხზე გვიწევს სპინგ-პონგის თამაში საჯარისმობის სისტემასთან, ნაცვლად იმისა, რომ ისინი იღებდნენ ერთადერთ ლოგიკურ გადაწყვეტილებას და რისკს ადამიანის სიცოცხლისადმი ხსნიდნენ, ამ რისკის ქვეშ ტოვებენ მას და შესაბამისად ამით კიდევ უფრო ახანგრძლივებენ იმ ადამიანურ მოპყრობას, რომელსაც უკვე ბოლოთვები ადგილი აქვს. ის არის შინაგანად და პოლიტიკურად ძალიან მხნედ და მთხოვა გადმომეცა საქართველოს ყველა მასწავლებლისთვის, ყველა სოციალური მუშაკისთვის, ამ ქვეყანაში ყველა მოქალაქისთვის, რომელიც დასაქმებულია, მაგრამ არ აქვს სათანადო ანაზღაურება და განიცდიან სოციალურ პრობლემებს და არ აქვს ღირსეული ცხოვრების პირობები, ის უცხადებს მხარდაჭერას ციხიდანაც კი და მზად არის იბრძოლოს მათთვის ყველა მეთოდით და საშუალებით, რომელიც მას ახლა აქვს და მომავალშიც ექნება. მზად არის ისევ, მიუხედავად აი ამ პირობებში მისი ყოფნისა, ითანამშრომლოს ყველა პოლიტიკურ ძალასთან, ყველა პოლიტიკურ პირთან ამ ქვეყნის მომავალი კეთილდღეობისთვის. Ქართული ოცნების გარდა ყველა ერთხმა დაცხადებს, რომ Михаил Саакашвилის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის საყურადღებო და ის საჭიროებს ექიმების კონსულტაციას და გამოკვლევებს, თუმცა რატი ბრეგაძის უწყება ამ დრომდე არ ჩქარობს, რომ Михаил Саакашвилთან შეუშოს ალტერნატიული კონსილიუმის წევრები და ასევე მისი პირადი ექიმი ნიკოლოზ ყიფშიძე. ასევე დღეს ცნობილი გახდა, რომ უკრაინელი ექიმები და ექსპერტები გეგმავენ საქართველოში ჩამოსვლას და Михаил Саакашвилის მდგომარეობის შესწავლას. საინტერესო საქართველოს ხელისუფლება რა გადაწყვეტილებას მიიღებს, შემოუშვებს თუ არა მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლებს ქვეყანაში და მოინახულებენ თუ არა ისინი Михаил Саакашвилს.